გამარჯობათ. მოდით შევავსოთ ცხრილი 71 გვერდზე. აქ არის ესე იგი სხვადასხვა ფიზიკური სიდიდე დაკავშირებული ერთმანეთთან. Ну, დავალება არის ასეთი, რომ უნდა დავაკავშიროთ ერთმანეთთან. ბრუნვის პერიოდი, ბრუნვის სიხშირე, ცენტრისკენული აჩქარება, სიჩქარე, წერითი სიჩქარე და კუთხური სიჩქარე. Unda გამოსახოთ, ესე იგი, ну, სხვადასხვა სიდიდეებით, როგორც არის რადიუსი და სიჩქარით, პირველ შემთხვევაში, მეორე შემთხვევაში რადიუსი და პერიოდით, მესამე შემთხვევაში რადიუსი და სიხშირით და მეოთხე შემთხვევაში რადიუსი და კუთხური სიჩქარით. Კარგით, ესე იგი, ამ დავალების შესასრულებლად, მოდით ეს ცხრილი უნდა გადავხაზოთ, ასე ვთქვათ, რომ გეგვაქვს გამოჭრილი ეს ცხრილი, მაგრამ ამაზე არ დაგვეტევა და მოდი მე დავხაზავ ამ ცხრილს კარგი, ცოტა უფრო დიდად დავხაზოთ, ხო, ესეთნაირად. Ну, დავიწყოთ ახიდან. ესე იგი, აი აქ ესე თავიდან. Т, ეს არის პერიოდი, უნდა გამოსახოთ და ეს პერიოდი, ну, აქ არის, უყურეთ. Თავიდან გამოსახოთ, მოდით პერიოდი იმის მეშვეობით. Радиусис და სიჩქარის მეშვეობით, ხო? აი აქ პირველი ასე ვთქვათ, სვეტია ესე იქნება. ხო, რადიუსის და სიჩქარის მეშვეობით უნდა გამოსახოთ ბრუნვის პერიოდი, ბრუნვის სიხშირე ენი. შემდეგ არის ეს ცენტრისკენული აჩქარება A. სიჩქარე, წირითი სიჩქარე და კუთხური სიჩქარე. ბოლოს კუთხური სიჩქარე ომეგა. დავიწყოთ პერიოდით. გავიხსენოთ რა არის პერიოდი. პერიოდი ეს არის ბრუნვის პერიოდი, ეს არის დრო, რომლის განმავლობაში ცხოვრება ერთი სრული ბრუნი შეასრულა. სრულ ბრუნს რო ასრულებს სხეული, ამ დროს რაღაც მანძილს გადის, ხომ? და ეს მანძილი მთელი წრეწირის სიგრძეა, ხო? დრო, როგორც წესი, დრო. ეს არის გავლილი მანძილი შეფარდებული სიჩქარესთან, ესივესთან. Ну, ვე აქ პირდაპირ გვაქვს, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში გავლილი მანძილი ეს არის წრეწირის სიგრძე. წრეწირის სიგრძე, როგორც ვიცით, გამოისახება ესეთნაირად: 2π, π მუდმივი რიცხვია, ხო? R-ი, 2π R-ი შეფარდებული სიჩქარესთან, გავლილი მანძილი სიჩქარესთან. ეს არის დრო. აი ესე შეგვიძლია გამოსახოთ ბრუნვის პერიოდი. რაც შეეხება ბრუნვის სიხშირეს, ბრუნვის სიხშირეს, დიახ, N-ი სიხშირეა. ეს ბრუნვის პერიოდის შებრუნებული სიდიდეა და ასე შეგვიძლია გამოსახოთ V შეფარდებული 2π-ერთან. 2π-ერთან, აი ესეთნაირად. ცენტრისკენული აჩქარების ფორმულა ვიცით ჩვენ, რომ ეს ცენტრისკენული აჩქარება ტოლია V კვადრატი შეფარდებული 1-თან, პირდაპირ ესე ჩავწერთ. და რაც შეეხება სიჩქარეს, სიჩქარე გამოსახულია და ამიტომ თვითონ მოცემულობაში გვაქვს ეს სიჩქარე და ტირე გავაკეთოთ და კუთხური სიჩქარე, ხაზოვანი სიჩქარესთან როგორ არის დაკავშირებული, აი გავიხსენოთ. ხაზოვანი სიჩქარე კუთხური სიჩქარისგან, კუთხური სიჩქარის ნამრავლი არის რადიუსზე, ხო? აქედან კუთხური სიჩქარე ტოლი იქნება ხაზოვანი სიჩქარე V შეფარდებული 1-თან. V შეფარდებული 1-თან. ასეთი პირველი სვეტი შევავსეთ, ასე ვთქვათ. ეხლა მოდით იგივე ფიზიკური სიდიდეები გამოსახოთ უკვე რადიუსის და პერიოდის მეშვეობით. რადიუსი და პერიოდი, ბრუნვის პერიოდი. აჰა, ეს გავაგრძელოთ ესე, ხო? და აქ ჩამოვსვათ ხაზი. დავიწყოთ. Ну, პერიოდი მოცემული გვაქვს და აქ ტირეს ვაკეთებთ, ხო? ასევე სიხშირეც მოცემული გვაქვს და ახაც ტირეს ვაკეთებთ. Ну, როგორც აი ამ შემთხვევაშია, ხო, ტირე და ტირე არა მოცემული. დავიწყოთ მოდი სიჩქარის აჩქარების კუთხური ცენტრისკენული აჩქარება გამოსახოთ რადიუსის და პერიოდის მეშვეობით. ცენტრისკენული აჩქარება ზოგადად, ხო, ვიცით რომ A ტოლი არის, ну აქ გვიწერია ეს ფორმულა V კვადრატი შეფარდებული 1-თან, ხო, V კვადრატი 1-თან. შეფარდებული 1-თან. ეხლა V სიჩქარე ეს არის V ტოლი არის 2π R-ი შეფარდებული T-თან. ესეთი რაღაცა. პერიოდთან, ბრუნვის პერიოდთან. ესე იგი წრეწირის სიგრძე შეფარდებული ბრუნვის პერიოდთან, ეს არის წირითი სიჩქარე. ეხლა ეს კვადრატში რო ავიყვანოთ, ხო გვექნება 4π² r² და
და შეფარდებული t კვადრატთან და ეს უნდა გავყოთ სიჩქარე ხო ცენტრისკენული აჩქარების სიჩქარის კვადრატი უნდა გავყოთ r-ზე რადიუსზე რო გავყოთ მოდით აი დაწყლები დავწეროთ უფრო არა ესე იგი 4 pi კვადრატი r კვადრატი შეფარდებული t-თან აი ეს უნდა გავყოთ r-ზე რადიუსზე შევაფარდოთ რადიუსზე შეფარდებული გაყოფაა ხო გავყოთ რადიუსზე ეს რადიუსი და ამ რადიუსის კვადრატი უბრალოდ გააბათილებს ერთმანეთს აი t კვადრატი უნდა t კვადრატთან ხო და დაგვრჩება აი რას დაგვრჩება ეს არის ამისი პასუხი ესე იგი 4 pi კვადრატი r შეფარდებული პერიოდის კვადრატთან t კვადრატთან ასეთი რაღაც ასე შეგვიძლია გამოსახოთ რადიუსის და პერიოდის მეშვეობით ხომ სწორედ ცენტრისკენული აჩქარება p აქ მუდმივი რიცხვია როგორც ვიცით ეს არის წრითელი სიდიდე შეფარდება დიამეტრთან არა კარგი შემდეგი რაც უნდა გავიგოთ ეს არის სიჩქარე როგორ გამოს სიჩქარე გამოსახული გამოვიყენეთ ეს ფორმულა ხო 2 pi r შეფარდებული t-თან არის ხო 2 pi r შეფარდებული t-თან პერიოდთან და კუთხური სიჩქარე კუთხური სიჩქარე უბრალოდ კუთხური სიჩქარე არის აი ეს ვეს რომ მოვაცილოთ ეს r რა რადიუსი და გვექნება 2 pi შეფარდებული t-თან რა 2 pi t-თან pi შეფარდებული t-თან. ეს არის კუთხური სიჩქარე. 2 pi შეფარდებული t-თან. გარდით. ხომ გადავიდეთ შემდეგ სვეძზე, ეს არის რადიუსი და ბრუნვის სიხშირე. ბრუნვის სიხშირე n-ასოთი აღინიშნება. და ესე გავაგრძელოთ ესენი. და აი აქ ესე და რადიუსი და ბრუნვის სიხშირე რადიუსი და ბრუნვის სიხშირის მეშვეობით გამოვსახოთ. ხომ ნუ აქ პირველი ორი აქაც გვექნება ტირე რა თქმა უნდა, ხო? და დავიწყოთ ცენტრისკენული აჩქარება. ცენტრისკენული აჩქარება უბრალოდ t კვადრატით არის გამოსახული, ხო? და აი n კვადრატი იქნება ზემოთ ასული რა, ესა, ხო? იცით რა არის? აი თუ დაწროლებით რო გავაკეთოთ ეს აი კიდევ აი აქ დავწერ მე რა ცენტრისკენული აჩქარება ტოლია v კვადრატი შეფარდებული r-თან ხო r-თან სადაც v სიჩქარე არის 2 pi r შეფარდებული t-თან ანუ იგივე რაც 2 pi r გავამრავლოთ n-ზე სიხშირეზე ესე იგი 2 pi r შეფარდებული t-თან იგივეა რაც 2 pi r n 2 pi r გავამრავლოთ n-ზე ვინაიდან n და t ურთიერთშემრუნებული სიდიდეებია. 2 pi r n, ხო? ეხლა ეს კვადრატში რო აიყვანთ ამას 4 pi კვადრატ r კვადრატ n კვადრატი იქნება, ხო? r კვადრატ pi კვადრატ r კვადრატ n კვადრატი. და ეს რო შევაფარდოთ r-თან, შეხედეთ r და ეს r-ის კვადრატი გაბათელდება და 4 pi კვადრატ n კვადრატ r რა, ესეთი რაღაცა გვექნება. ნუ აქ ცენტრისკენული აჩქარებისთვის შეგვიძლია დავწეროთ 4 pi კვადრატ n კვადრატ სიხშირის კვადრატი გავამრავლოთ რადიუსზე r-ზე გავამრავლოთ r-ზე რაც შეეხება სიჩქარეს სიჩქარესთვის ჩვენ უკვე დავწერეთ ეს ფორმულა 2 pi r n იქნება 2 pi r n ხო და კუთხური სიჩქარე იგივე იქნება რა 2 pi n რა უბრალოდ r-ის გარეშე კუთხური სიჩქარეს ყოველთვის ესე ვიგებთ რომ ხაზოვანი სიჩქარე გავყოთ რადიუსზე რა 2 pi n აი ხაზოვანი, აი თუ თავიდან ფორმულა ხო გვაქვს, v გავყოთ r-ზე, v უნდა 2 v არის 2 pi r n, 2 pi r n რო r-ზე რო გავყო, იქნება 2 pi n. და აი ესე და ბოლოს ვეთი დაგჭა, სადაც ესე იგი ყველა ეს ფიზიკური სიდიდე უნდა გამოსახოთ რადიუსის და კუთხური სიჩქარის მეშვეობით, ომეგას მეშვეობით. აი ჩამოვსვათ ხაზი, ამითი დავამთავრებ ჩვენ ამ ცხრილის შევსებას და მოდი დავიწყოთ პერიოდის გამოსახვა. პერიოდი როგორც ვიცით აი სულ პირველ სვეჩში გვაქვს პერიოდი სიჩქარით როგორ გამოსახეთ 2 pi r შეფარდებული v-თან ხომ ომეგაზე რო გადავიდეთ r და ომეგათე რო გამოსახოთ 2 pi შეფარდებული v-თან იქნება ესე იგი ერთ სრულ ბრუნს ეს სხეული ასრულებს როცა ეს სრულ ბრუნს ასრულებს გადის შემოწერს ანუ 2 pi რადიანის ტოლკუთხეს და ეს ყველაფერი ხდება რაღაც t დროის განმავლობაში და ჩუ და აი ესე იგი ამ ეს არის წირითი სიჩქარე კუთხური სიჩქარე ბოდიში კუთხ
კუთხური სიჩქარე. ხოლო კუთხური სიჩქარი თუ მინდა რომ მე პერიოდი გამოსახო, ომეგა და ტე ადგილებს შეცვლიან და უბრალოდ იქნება ესე იგი ტე ტოლი იქნება ორი ფი შეფარდებული ომეგასთან, ხო? ანუ მოდი ჩავწეროთ ორი პი შეფარდებული ომეგასთან. ერი აქ არ დაგჭირდება რა. ტოლია ორი პი შეფარდებული ომეგასთან. შეფარდებული ომეგასთან. ახლა მეორე სვეჩი რა არის? უნდა გამოსახოთ n-ი, სიხშირე. სიხშირე არის პერიოდის შებრუნებული სიდიდე და იქნება ომეგა შეფარდებული ორი პისთან. ორი პისთან. უბრალოდ შევაბრუნებთ ამათ. შემდეგ არის ცენტრისკენული აჩქარება. ცენტრისკენული აჩქარება აი ეს არის, ხომ? v კვადრატი 1-თან, არა? უბრალოდ v მოდი გამოვსახოთ კუთხური სიჩქარით, ხომ? v არის ომეგა 1-ის ტოლი, არა? ასე იგი a არის ტოლი იქნება ომეგა 1-ი, ანუ ომეგა კვადრატი r კვადრატი, შეხედეთ, შეფარდებული 1-თან. ხო და r-ი და ეს r კვადრატი ერთმანეთს გააბათილებენ და დაგვრჩება ომეგა კვადრატ 1-ი. ომეგა კვადრატ r-ი. ასეთი რაღაცა. ხო, ახლა წირითი სიჩქარე. წირითი სიჩქარე გამოსავ. წირითი სიჩქარე ეს არის ომეგა გამომრავლოთ r-ზე, რა თქმა უნდა. კუთხური სიჩქარე რო გამომრავლოთ რადიუსს, ეს იქნება წირითი სიჩქარე. ხო, კუთხური სიჩქარე ჩვენ მოცემულობაში გვაქვს აქ და ამიტომ აქ წირეს გავაკეთებთ აი ესეთი. ხო, ამიტომ დასრულდა ამ ცხრილის შევსება. ესე იგი აქ არის აი როგორც აქ წერია ესე იგი აქ არის განსაზღვრე, განსასაზღვრი ქვემოთ, ზემოთკი და რაც ის რაც მოცემულია, მოცემულია და ეს უნდა ვიპოვოთ, ხო, განსაზღვრე, განსაზღვრე. განსაზღვრე, განსაზღვრე აი ეს. ნუ ეს ცხრილი როულებში გადაიხაზეთ და უბრალოდ სასურველი იქნება, სასურველი კი არა, უბრალოდ აუცილებელი, ანუ საჭირო იქნება, რომ თქვენ თვითონ გამოიყვანოთ და დარწმუნდეთ, რომ თითოეული ფორმულა სწორია და თქვენ მიიღოთ რა ეს ფორმულები. ამის შემდეგ თუ ვინმე აიღებს თავისთავზე და ამას ლამაზად გააკეთებს და საკლასო ოთახში დაკიდებს, რა ვიცი, ნამდვილად ჯილდოს ღირს იქნება. კარგი, მადლობა ყურადღებისთვის და წარმატებებს გისურვებთ ნახვამდის.